მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერეთ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები, რომელიც პერიოდულად იმართება ხოლმე ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ოშო ძენ ტაროს გაშლა და არა მარტო ოშო ძენ ტაროს, შეიძლება მოვიშველოთ სხვადასხვა დასტები. ესე იგი, რა პერიოდს, ცხოვრების გზა, რომელიც თქვენი გასავლელია. აქ მე მოვიფიქრე, აი ასეთნაირად შემოგთავაზოთ დღეს გაშლა, ტაროს გაშლა. ესე იგი, სამი ვარიანტია. სამი ვარიანტი. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, სამივე ვარიანტს მოусმინეთ, რომელი ვარიანტის ინფორმაციაც შეესაბამება, ანუ რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, აი ეს იქნება თქვენი. პირველი ვარიანტი, მეორე ვარიანტი, მესამე ვარიანტი. სამი ინდივიდუალური ცხოვრების მატარებელი და ინდივიდუალური ბედიღბლის მატარებელი ადამიანის აი ეს არკანი, პირველი, მეორე და მესამე. პირველი, მეორე და მესამე. ესე იგი, დავსვამ რამდენიმე შეკითხვას. რა პერიოდი გამოიარეთ? აი ეს შეკითხვა თქვენ დაგეხმარებათ უფრო, ესე იგი, უფრო ზუსტად აი ამ ვარიანტების ამორჩევაში. რა პერიოდი გამოიარეთ? აბა ვნახოთ. რა პერიოდი გამოიარეთ? პერიოდი საკუთარი თავის ძიების. იცით როგორი პერიოდი გამოიარეთ, შემოკარგო? როცა თქვენი ეგო, თქვენი მე იმყოფებოდა რაღაცა ჩარჩოებში. თქვენი პიროვნული გამომშღავნება დაიწყო თანდათანობით ცხოვრების მანძილზე. მე არ ვიცი თქვენ როგორ ოჯახში ხართ გაზრდილი, მაგრამ თქვენი მეობა რამდენიმე რაღაცა პერიოდი იყო ჩახშობილი. როცა თქვენ თქვენი სიტყვა თქვით, როცა თქვენი ინტერესებით დაიწყეთ მოქმედება, თქვენ უკვე იყავით, რო იტყვიან, აი რაღაც გარკვეული ცხოვრების რაღაცა გზა ქონდათ უკვე გავლილი. აბა ვნახოთ, რა პერიოდს გადიხართ ეხლა? შეიძლება ითქვას, რომ ეხლანდელი პერიოდი არის უკვე თქვენი აი სათქმელის თამამად გამოთქმის პერიოდი. აკეთებთ იმას, რასაც გინდათ და ამბობთ იმას, რასაც გინდათ. შეუზღუდავად. ადრე თუ ამისი უფლება არ ქონდათ, უბრალოდ ადრე იცით როგორ იყო? ადრე თქვენ ცხოვრობდით რაღაც ვიღაცების ინტერესის ზეგავლენის ქვეშ. მაგრამ ეხლა უკვე თქვენ რაღაც განთავისუფლებული ხართ აი ამ ადამიანებისგან, ამ სიტუაციისგან და თქვენ თავს გრძნობთ აი თავისუფლად. და კმაყოფილი ხართ თქვენ აი ამ თავისუფლებაში. ვნახოთ აბა რას მოგიტანთ, რა მოგიტანათ უბრალოდ? აი ამ თავისუფლება. აბა ვნახოთ, ზოგ შემთხვევაში თავისუფლებას კარგი არაფერი არ მოაქვს ადამიანისთვის, რომელსაც ადრე უზღუდავდნენ ბევრ რამეს. ადამიანი, რომელიც დააღწევს თავს აი ამ სიტუაციას, შეზღუდულობის სიტუაციას, მერე უკვე იწყებს აი თავისუფლებით ტკბობას. და ხშირ შემთხვევაში აი ასეთ თავისუფლებას მისთვის მოაქვს ტკივილი. რა მოგიტანათ თქვენ აი ამ თავისუფლებამ? მოგიტანათ მეგობრები, კონტაქტურობა საზოგადოებასთან, ბედნიერება, კი ბატონო, ბედნიერებაც მოგიტანათ. ზეიმის ტოლფასი, ბედნიერება და აგრეთვე ჩაგედილობაც. რაღაცა პერიოდამდე იყავით აი ასე ბედნიერი, მაგრამ ეხლა უკვე სადღაც უკვე ამ პერიოდს უახლოვდებით და უკვე აი ეხლა ამ პერიოდში ხო? თქვენ გრძნობთ რაღაცნაირად თითქოს მოწყენილობას, თითქოს დათრგუნულობას, რაც აი ისახება პირდაპირ თქვენს ემოციებზე. თქვენ უკვირდებით უკვე თქვენს ყოველ ნაბიჯს, ფიქრობთ თქვენს წარსულზე, თითქოს ის ღიარულებას და ის სიღარულის და ის ბედნიერებას, რომელიც მოგიტანათ აი ამ თავისუფლებამ,
აი რაღაცა თქვენი ბავშვობის თუ ახალგაზრდობის და ხო, ნუ ყრმობის ასაკის შეზღუდულობის მერე ამ თავისუფლებამ რაც მოგიტანათ, ხო, აი სიხარული, ბედნიერება თითქოს რაღაცა ამაოდ მიგაჩნიათ, რომ ეს იყო უბრალოდ სიხარული და დროის კარგვა, მეტი არაფერი. ეს იყო დროის კარგვა, რომელმაც არაფერი არ მოგიტანათ თქვენ. თქვენ ფაქტიურად დღეს არაფერი არ გიჭირავთ ხელში აი ამ სიხარულიდან, ხო, გარდა იმისა, რომ გამოცდილება შეგძინათ. გამოცდილება, ძვირფასი გამოცდილება. და თქვენ ახლა აი ამ გამოცდილებით რო იყვნენ დაბრძენებული, უკვე ხართ ცოტა იყოს მოწყენილი და იცით როგორ, რომ თქვენ თავს ეკითხებით, რომ რატომ არაფერი არ მოგიტანათ აი ამ ხიარულებამ, ამ ბედნიერებამ. როგორ შეიძლებოდა, რომ აი ასე წასულიყო და მხოლოდ მეხსიერებაში დალექილიყო, როგორც აი დროს ტარება. არაფერი არ დაგიტოვათ, მხოლოდ მოგონებები. ნაყოფი ხელში არ გიჭირავთ. შემდეგ ნახოთ, აბა რა ხდება ახლა. შემდეგი შეკითხვა. რა პერიოდს გადიხართ ახლა? რა პერიოდს გადიხართ ახლა? აბა ნახოთ. პირველი ვარიანტისთვის, რომელი ვარიანტიც რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, აი ის იქნება თქვენი. რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა, ეს არ არის პერსონალური ტაროს გაშლა. და თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ, ვის ცხოვრებასთანაც უფრო ახლოს იქნება ეს ინფორმაცია. რა პერიოდს გადიხართ ახლა? ახლა გადიხართ ისეთ პერიოდს, როცა ადგილი აქვს ვიღაცების მხრიდან თქვენს მოტყუებას, თქვენს გაბითურებას, თქვენს აი ენერგიების წაგლეჯვას, შეიძლება ფინანსურ წაღლეტვასაც. თქვენ ამჯერად აი ამ პერიოდში რაღაცა განიცდით ისეთ სულიერ და ემოციურ ტკივილს, როცა აი როგორც შეიძლება განიცდიდეს დაზარალებული ადამიანი სხვადასხვა მიმართულებიდან, დაზარალებული ადამიანი. აბა ვნახოთ შემდეგ როგორ, ესე იგი, და რა პერიოდს გაივლით. აბა ვნახოთ რა პერიოდს გაივლით, ჩემო კარგო, რა პერიოდს გაივლით. თქვენ ამოხვალთ, აი გამოხვალთ ამ სიტუაციიდან, გამოხვალთ, მაგრამ სტრესის გარეშე ვერა. და აი ეს, იცით, აი უკვე აქ მართებთ თქვენი თავის ხელში აყვანა. რომ აი ამ სტრესმა, აი ამ ღალატებმა, რაც მოდის თქვენ ცხოვრებაში, ხო? ადამიანების მხრიდან, სხვადასხვა სიტუაციებიდან, რომ თქვენ არ გადადგათ რაღაც ისეთი რადიკალური ნაბიჯი. და ეს ნაბიჯი იქნება არაგონივრული და ფრთხილად იყავით. თქვენ გონიათ, რომ ეს სიტუაცია თქვენ იძულებულს ხდით, რომ ეს ნაბიჯი გადადგათ. თუმცა სულაც არ არის მასე. გამოსავალი არის. აბა ვნახოთ გამოსავალი რაშია. რაშია გამოსავალი? ძიებაში. ძიებაში. აუცილებლად უნდა გამონახოთ სხვა გამოსავალი. სამყარო თქვენს მხარესაა. ენერგიები მოიკრიბეთ, სიბრძნეს მოუხმეთ და თქვენ აუცილებლად მონახავთ უფრო ჭკვიანურ ნაბიჯების გადადგმის, უფრო ჭკვიანურ გზას, ვიდრე აი ესე სპონტანურად რაღაცა დაგეგმილი აი ესეთი სპონტანური ნაბიჯები, რაც თქვენ არ მოგიტანთ სიკეთეს. აი ეს გაითვალისწინეთ. ეს იყო პირველი ვარიანტი. მეორე ვარიანტისთვის ცხოვრების გზა, რომელიც თქვენი გასავლელია. აბა ვნახოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. ვიზედაც რეზონირდება ისა თუ ის აი ამ ვარიანტებიდან რომელიმე ინფორმაცია, ის იქნება თქვენი. ეს არის საჯარო გაშლა. ინფორმაციის სიზუსტეზე, სიზუსტეს ვერ დაკვირდებით, ამდენადაც საჯარო გაშლა. ამ ვიდეომ შეიძლება მოიაროს ძალიან ძალიან ბევრი ადამიანი. რამდენი ადამიანიც არის ჩემს არხზე გამოწერილი. ნახოთ ახლა ცხოვრების გზა, რომელიც თქვენი გასავლელია.
რა პერიოდი გამოიარეთ, ნახოთ აბა, მეორე ვარიანტი. რა პერიოდი გამოიარეთ? აქ თქვენი ცხოვრება ჩანს ძალიან ჰარმონიული, კმაყოფილი, წარმატებული. თქვენი თავის კმაყოფილი ხართ, იმ სიტუაციების კმაყოფილი ხართ, იმ ოჯახის კმაყოფილი ხართ, ყველანაირად, ყველა დონეზე, ფინანსურად, ისეც, ასეც. მოდით ნახოთ აბა, ეხლა რა პერიოდს გადიხართ? ეხლა რა პერიოდს გადიხართ? უკმაყოფილება. ადრე თუ კმაყოფილი იყავით, ეხლა რაღაც სიტუაციები შეიქმნა ისეთი, რომელმაც თქვენ პატივმოყვარეობა გაგიღვიძათ. როგორ თუ ასე, როგორ თუ მე. გესმით, თქვენ გეგონათ, რომ ყოველთვის აი ასეთი მშვიდობიანი ცხოვრება გექნებოდათ, როგორც ყრმობაში. არ არის შემოკარგვა ასე. თქვენ განიცდით ეხლა რაღაც ისეთ უკმაყოფილებას თქვენი ცხოვრების მიმართ. ეს უკმაყოფილება, აბა ვნახოთ, ეხლა შევიკითხოთ, პირად ცხოვრებასთან დაკავშირებით. თქვენი უკმაყოფილება ეხება პირად ცხოვრებას? აბა ვნახოთ. თქვენი უკმაყოფილება, დიახ, პირად ცხოვრებაზედაც აისახება, პირადი ცხოვრება. რომელიც თქვენ არ ხართ კმაყოფილი. რატომ მაინც და მაინც მე, რატომ მაინც და მაინც ის და რატო გექცევათ თქვენ აი ასე? აი შეკითხები გაქვთ. და როგორ თუ თქვენ გექცევათ აი ასე? და ხართ რაღაცა შურის მაძიებლური გრძნობებით, ავსილი და იცით რა არის თქვენი სული? თქვენი სული უფრო აი ამ ცხოვრებით არის გაუხეშებული. გაუხეშებულს რატო ამობ? ფუფუნებაში ცხოვრება არ ნიშნავს სულის სიფაგიზეს. ფუფუნება პირიქით რყვნის ადამიანის სულს. კარგად გამიგეთ, გარყვნა ეს მე არ მაქვს პირდაპირ მნიშვნელობით უზნეო ცხოვრებასთან. გარყვნა ეს არის სულის, როცა ბევრი რამე უსრულდება ადამიანს. როცა იტყვის ეს მინდა და კი გენაცვალი, აგერ არის. როცა ეტყვით თქვენ მშობელს ეს თან საცმელი მინდა, კი ჩემო კარგო გიყიდი. იქ მინდა წასვლა, კი ჩემო კარგო წაგიყვან. აი ეს არის ყველაფერი სულის გარყვნა. ცხოვრება არ არის ესე მოწყობილი, რომ ყველაფერი გვისრულდებოდეს. ძალიან ისე, ჩვენ როგორც გვინდა. და აი თქვენ კი, თქვენ შემთხვევაში, ჩემო კარგო, თქვენ სულით ფაქიზი ადამიანი ხართ, სუფთა სულის ადამიანი ხართ. უბრალოდ შეიძლება ითქვას, რომ აღზრდაში არის დაშვებული შეცდომა. და აი ამ აღზრდის გამო თქვენ ეხლა იმკით. ნახოთ აბა შემდეგ რა პერიოდს გაივლით. რა პერიოდს გაივლით? შეიძლება ითქვას, რომ თქვენ მოგიწევთ დაცემა და ისევ აღდგომა. რაღაც ეხლა ძალიან ძიმე, შეიძლება ითქვას ნოლამდე ხართ. ნოლამდე, შეიძლება ნულს ქვევითაც. მაგრამ თქვენს პერიოდ, თქვენ ცხოვრებაში რაღაცა ახალი იწყება, აი ახალი, რაღაცა ძველი თავდება წარსულში უშვებთ და რაღაცა ახალი პერიოდი იწყება. ეს არის ცვლილებების პერიოდი, რომელიც აუცილებელია თქვენთვის. აბა ვნახოთ, რას მოგიტანთ ეს ცვლილებების პერიოდი თქვენ? რას მოგიტანთ? ეს არის კარმული კარტი, დასაფიქრებელი ბევრ რამეზე, გადასაფასებელი თქვენ ცხოვრებაში ძალიან ბევრი რამის, რაც თქვენთვის არ უსწავლებიათ ღრმობაში, აი ეხლა სწავლობთ და ეხლა ანიჭებთ მნიშვნელობას. აი ესეთი პერიოდი მოგელით ჩემო კარგო. და აბა ვნახოთ, მაინც ჩავეკითხოთ, რა აი ეს არის თქვენ იწყებთ იმის მაგივრად, რომ ადრე დაგეწყოთ აი ეს მოგზაურობა, თქვენ იწყებთ ცოტა არ იყოს დაგვიანებით. მაგრამ არა უშავს შეიძლება ესეც თქვენი სულიერი განვითარებისთვის. უმჯობესია, რომ თქვენ ცხოვრებაში მოხდეს აი ეს თქვენი სულის განვითარება, ვიდრე ისეთ დაიღუპოთ, რომ თქვენ ბევრი რამე გქონდეთ გაუცნობიერებელი, ღმერთმა კარგად გამყოფოთ და ბედნიერად გამყოფოთ. მინდა კარგად გამიგოთ, რასაც ვამბობ. მოდით ვნახოთ აბა თქვენთვის ლენორმანს
რა ინფორმაცია აქვს ეხლანდელი და მომავალი, მომავალისთვის. ეხლანდელი ცხოვრებისთვის და მომავალისთვის. აბა ვნახოთ. ლენორმანისთვის, თქვენთვის, მეორე ვარიანტისთვის რა ინფორმაცია აქვს, რა პროგნოზი აქვს, რა რჩევა აქვს. აბა მიყურეთ მეორე ვარიანტი, ვინც ამოირჩიეთ. ეს იგი ვსაუბრობთ ჩვენ ასეთ თემაზე, ცხოვრების გზა, რომელიც თქვენი გასავლელია. მოდით დავუსვათ შეკითხვა ლენორმანს. როგორი გზა იქნება ის, რომელიც თქვენი გასავლელია? ნახოთ. როგორი გზა იქნება? როგორი გზა იქნება? ინფორმაციის მიღება ჩანს. შეგიძლიათ თქვენ დაუგდოთ ორი, აგრეთვე სამყაროს მიერ მესიჯებსაც, მინიშნებებს. აბა ვნახოთ. აი ამ მესიჯებს, ამ მინიშნებებს სად აი ნახეთ, შვენიერი, კარგი, ძალიან ბედნიერების მომტანი, თან იცით როგორი, თან მერყევი, თან გზადაგზა რომ მიდიხართ, იცით, აი თან მერყეობთ რაღაცა, ის არ ხართ საკუთარ თავში დარწმუნებული და მაინც რას გთავაზობთ თქვენ? ცხოვრება, რომელსაც საკმაოდ გვიან, მაგრამ მაინც შეუყევით თქვენი აი ამ გამოცდილებებით ბედნიერებას. ბედნიერებას შემოკარგო, ეს ეხება როგორც უფრო მეტად პირად საკითხებს ეხება ეს. შეგიძლიათ ეს დასკრინოთ, ეს არკანი, და შეინახოთ, რომელიც მეორე ვარიანტისთვის არის და თქვენ გელოდებათ ბედნიერი, მომავალი. ასეთი ინფორმაცია ქონდა მეორე ვარიანტისთვის ლენორმანს და ოშოძენ ტაროს. რაც შეეხება მესამე ვარიანტს, დაგვრჩა მესამე ვარიანტი. დაგვრჩა მესამე ვარიანტი. აბა ვნახოთ. ცხოვრების გზა, რომელიც თქვენი გასავლელია. რა პერიოდი გამოიარეთ? რა პერიოდი გამოიარეთ? ხედავთ ხო? დეპრესია, სიცივე. სიცივე ეს ფიზიკური სიცივე არა. ეს არის მორალური სიცივე ადამიანებისგან. შეიძლება კონკრეტული ადამიანისგან, თქვენი ცრემლები. სულიერი იზოლაცია ჩანს ამას, ამასთან ერთად ეს არის ცრემლები თქვენი და დიდი მწუხარება და გამოუვალი მდგომარეობა. აბა ვნახოთ შემდეგ, ეხლა რა პერიოდს გადიხართ? ეხლა რა პერიოდს გადიხართ? რასთან არის დაკავშირებული? ეს არის იან და ინის და იან ენერგიების ურთიერთობა, ასე ვთქვათ. საკმაოდ ბედნიერი და ვნახოთ აბა თქვენ ამ ურთიერთობაში რამდენად ბედნიერი ხართ ეხლა. ამოვიდა კიდევ ესეც, ფიზიკურ დონეზე ურთიერთობა ჩემოკარგო, ფიზიკურ დონეზე, უფრო მეტად ფიზიკურ დონეზე. მოდით ნახოთ ახლა, აქ მე მაინტერესებს მესამე ვარიანტისთვის, იმიტომ რომ თქვენ ძალიან ტკივნეული სიყვარული გაქვთ გამოცდილი. ტკივნეული შეიძლება ის სიყვარულთან არც იყოს დაკავშირებული, მაგრამ რაღაცა ტკივნეული წარსული გაქვთ გამოვლილი და ახლა კი ამ პერიოდში ხართ შეყვარებული. ვნახოთ აბა, აი ამ შეყვარებულობის ეს პერიოდი გრძელვადიანი იქნებ გვითხრას. როგორ განვითარდება განვითარების პერსპექტივა, ურთიერთობის პერსპექტივა? ეს არის წყლის მეფე. ეს ურთიერთობა თქვენ სულიერად გორნავთ. ეს ურთიერთობა არის თქვენი სულის მალამო, სულის და ფიზიკურ დონეზე. აი კურნალია ნამდვილ ის პიროვნება, ვინც არის თქვენს ცხოვრებაში ეხლა. აბა ვნახოთ, მისი გრძნობები, მისი ერთგულება ვნახოთ აბა. Ну, რაღაცა პერიოდი იქნებით ასე ჩემოკარგო და თქვენი დაოჯახების პერსპექტივა აბა ვნახოთ.
თქვენი დაუჯეხების პერსპექტივა. Კარგით, მოდით აი აქ გავჩერდეთ. თქვენ რაც თავარია დღეს ხართ ბედნიერი და ძალიან შორ მომავალზე მოდით არ გავშლი, იმიტომ რომ შორი მომავალი მაინც უფრო ინდივიდუალური თემაა. Როცა ადამიანისთვის ინდივიდუალურად პერსონალურად ვშლი ხოლმე ტაროს კარტს. Შემდეგ რა ცხოვრების გზა. Ხო, მოდით ნახოთ ახლა თქვენი აი აქ ლენორმან შევეკითხოთ აბა თქვენი ცხოვრების გზა, რომელიც თქვენი გასავლელია. აბა ვნახოთ ცხოვრების გზა, რომელიც თქვენი გასავლელია. აბა ვნახოთ რა პასუხი აქვს თქვენთვის მესამე ვარიანტისთვის. ლენორმანს. აბა მიყურეთ მესამე ვარიანტისთვის ცხოვრების გზა, რომელიც თქვენი გასავლელია. როგორ ხედავს ლენორმანი თქვენს ცხოვრების გზას? თქვენს ცხოვრების გზას. აი აქ პირდაპირ ამოვიდა გამაფრთხილებელი არკანი, რომ შეიძლება გზაზე აი ასეთი რაღაცა მაცდური ძალიან ესეთი ფუმფულა კუდიანი ეშმაკუნა გამოჩნდეს თქვენ ცხოვრებაში. ადამიანი, რა თქმა უნდა, ადამიანს გულისხმობ და ვნახოთ აბა რომ ფრთხილად უნდა იყოთ. ვნახოთ აბა თქვენი დამოკიდებულება ამ პიროვნებასთან. თქვენი დამოკიდებულება, თქვენ სტაბილურად იმყოფებით ამ პიროვნებასთან. სტაბილურად საკმაოდ დიდი ხანი. Ну, კარგით, ესეც რაღაცა ცოტა ისეთ ინფორმაციაში გადაიჭრა. Да ошо цента ромат ცოტა არ იყოს რაღაცა ისეთ ინფორმაციაში შემიყვანა, რომელიც ეს არ არის საჯარო გაშლის თემა. რამდენადაც შეიძლება ბევრი ადამიანი დაბკოლდეს, ბევრი ადამიანი დაპროგრამდეს აი ამ ინფორმაციით და ამიტომ მე ვწვეთ მესამე ვარიანტისთვის საუბარს. აი ჩემო კარგებო, ეს არის ბედნიერების მომტანი არკანი, ეს არის წარმატების მომტანი არკანი. ზოგადად ვამბობ სამი ვარიანტისთვის და ყველასთვის, ვინც მიყურებს ოშოძენ ტაროსგან. მადლი. ეს არის სამყაროს მადლი. შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ და მოახდინოთ ვიზუალიზაციის პრინციპით მასზე დაგვირება, მასზე ჩაგვირება და თქვენი წარმოდგენების წარმოსახვებში რაღაც აი ესეთი თქვენი თავი წარმოიდგინოთ, აი იმ მიღწეულ უკვე თქვენ მიზნებში. გესმით, წარმოიდგინეთ თქვენ თავი სიტუაცია, უკვე ბედნიერი სიტუაცია თქვენს ირგვლივ, აი ეს არის ვიზუალიზაცია. ხშირ შემთხვევაში ვიზუალიზაცია მატერიალიზდება და ამიტომ ხშირად აი ესე პოზიტიურად განეწყვეთ და აი ამ ვიზუალიზაციით მოიხმეთ, ასე ვთქვათ, მოიხმეთ აი ეს პოზიტივი, აი ეს ჩანაფიქრი მოიზიდეთ, გესმით? და ეს შესაბამისი ენერგეტიკული არხები დაიწყებენ ჰარმონიულად მუშაობას აი ამ ჩანაფიქრების მიმართ. აგრეთვე ლენორმანიც. ლენორმანი, ეს არის ბედნიერების არკანი, თითქმის ტოლფასია აი ამისი, სადაც არის ვარსკვლავები, სამყაროსთან მიახლოვება. აი ესეთნაირად შემოკარგებო დღევანდელი ჩვენი საუბარი, რომელიც შეეხო ასეთ თემას: ცხოვრების გზა, რომელიც თქვენი გასავლელია. რა პერიოდი გამოიარეთ, რა პერიოდს გადიხართ და რა პერიოდს გაივლით. სამ ვარიანტად განვიხილეთ ეს საკითხები. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამცემისთვის, ჩემთვის, როგორც შუამავალისთვის ტაროსა და თქვენ შორის და ტაროს არხის განვითარებისთვის და წარმატებისთვის და რა თქმა უნდა ჩემი მოტივაციის ამაღლებისთვის. ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას. ასე რომ გისურვებთ ჯანმრთელობას, წარმატებას, პერსონალურად ტაროს გაშლის მსურველთათვის მონაცემები არის ვიდეოს ქვემოთ. შეგიძლიათ დამეკონტაქტოთ მესენჯერით, რომელიც არის Facebook-ი მითითებული იქვე, მესენჯერით, WhatsApp-ი, Viber-ი, Skype-ი და შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერსაც 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ.
და თქვენთვის გავშალოთ პერსონალურად ტაროს კარტი. ასეთი მომსახურება არის ფასიანი. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, წარმატება და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.